ხო და მაიამიში ძალიან ცხელა, მაგიტო ჩამოვედი. ჭიათურაზე რა ვიცი, რა გითხრა. ცხოვრებაში არა ვარ ნაბუქ, მაგრამ შენ თუ მთხოვ, შენი ხათრით გავისეირნებთ. ხო, რავი, მეც იშვიათად ჩავდივარ ჭიათურაში. ბებო მყავს იქეთ და მაგიტო რა. ჭიათურაზე გამახსენდა ის ვიღაც პროვინციელი რო გაწუხებდა, ვინ არის? აი, რამდენჯერ უნდა მეღადაო მაგაზე უკვე? ვიღაც ტიპი თუ ტოპე. კაი რა. ბიჭო, დაწნარდი რა, უეჭველი მეგობარი იქნება რა. ჯერ გავიგოთ ვინ არის, რა ხდება, რა შუა ძმა, დამშვიდ შენ იმისთვის ჯობია ბრატ, მეგობარი იყოს თვითონ იმისთვის ჯობია თუ არ ჩვიდა. ჩემი დარიგება მინდა ბრატ. არა ბრატ. გამარჯობა. გამარჯობა ჩემი სახელი რა. აქ მუშაობ ხო? ჩემი ბარია. ჩემი ბარი, ბიჭო, მე იცი ეგ რო კუთხეში ტიპი ჭის, ვინ არის? არ გახედო ბრატ, წავაქიე მე. ვინ? რაუ, სტუმარია. კაროჩე, ეგ ტიპი რო დეიმუტოს, ესე იგი შენ პრობლემა არ გაქვს ბრატ. ბიჭო, აქ ნუ იჩხუბებთ და რავი, გარეთ რაც გინდა ისქენე. გარეთ რასაც მინდა იასმინა იმას ვიზა ბრატ უხარ. რაღაცა იმას მერე შენ. ორი გაგვიმეორე. ეხლავე. izvini ბრატ, არ შეგნივა. არა უშავს. არა უშავს ბრატ. ხო. რა იყო ბრატ? არაფერი შეგერგოს. შემერგოს ბრატ! ჭიათურა! ხო და მაიამიში ძალიან ცხელა, მაგიტო ჩამოვედი. ჭიათურაზე რა ვიცი, რა გითხრა. ცხოვრებაში არა ვარ ნაბუქ, მაგრამ შენ თუ მთხოვ, შენი ხათრით გავისეირნებთ. ხო, რავი, მეც იშვიათად ჩავდივარ ჭიათურაში. ბებო მყავს იქეთ და მაგიტო რა. ჭიათურაზე გამახსენდა ის ვიღაც პროვინციელი რო გაწუხებდა, ვინ არის? კაი, რამდენჯერ უნდა მეღადაო მაგაზე უკვე? ვიღაც ტიპი თუ ტოპე. კაი რა. ბიჭო, დაწნარდი რა, უეჭველი მეგობარი იქნება რა. ჯერ გავიგოთ ვინ არის, რა ხდება, რა შუა ძმა, დამშვიდ შენ იმისთვის ჯობია ბრატ, მეგობარი იყოს თვითონ იმისთვის ჯობია თუ არ ჩვიდა. ჩემი დარიგება მინდა ბრატ. არა ბრატ. გამარჯობა. გამარჯობა ჩემი სახელი რა. აქ მუშაობ ხო? ჩემი ბარია. ჩემი ბარი, ბიჭო, მე იცი ეგ რო კუთხეში ტიპი ჭის, ვინ არის? არ გახედო ბრატ, წავაქიე მე. ვინ? რაუ.